შერატონ გრანდ მეტეხი პალასმა დინი ვირსალაძის სოლო კონცერტს უმასპინძლა. მუსიკოსთან ერთად კომპოზიციები შეასრულეს მისმა მეგობრებმა და უცველმა პარტნიორებმა თბილისის მერიის ბიგ ბენდიდან. შესრულდა სხვადასხვა ჯაზური ნაწარმოებები და თავად ასევე დინი ვირსალაძის საავტორო კომპოზიციები. მუსიკით რო ვცხოვრობ, მუსიკაში რო ვცხოვრობ და აი ამაში რო ვიხარშები სულ, ეს არის დიდი ბედნიერება. და ეს ყოველ წამს ამას ვგრძნობ, ყოველ წამს და როდესაც კონცერტი ჩატარდება და აი კონცერტის მერე ეს ემოციები, ეს ბედნიერი სახეები, ეს მადლიერი სახეები და რომ მოდიან და რაღაცას გეუბნებიან მადლობას, ნუ კმაყოფილები როცა არიან, ერთი ადამიანი მაინც ეს ხელოვანისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი.